კახელები. აბა მე ახლა ცოტა ისე არ მაწყენინო. აბა გისმენ. ხუმრობ რა თქმა უნდა, არ მწყის. ვიცი. ეხა კახე. გურჯანელებზე მოყევი თუ მაინც. კახეთში ის არის რა. აა ეს ხო იცი. მე ჯარისკაცის მამა რო გადის რა. მო და გაიგეო ბიჭო, აი მეორე სართულზეო გერმანელები არიანო და პირველზე ჩვენებიო. და მესამეზე ჩვენები არიანო და ისე წყნარად არიან გერმანელებიო, ისე წყნარად თუ გუგულები ცხედარო და როგორც კი იმან ოთხრავო, გურჯაანიდან ვარო და რო გადაირივნედო. ატეხესეთი აბა. მაგაზე ხო იცი ეს ჯარისკაცის მამაო, მე მგონიო ცოტა მატყუ არა იყო რა, გურჯანელებს ეუნებიან. რათო? ჩემ მთელი ფილმიო დაეძებს, რომ ტანკისტია ჩემი შვილი. მესამე სართულზე რა უნდა და. ო, ტანკი გაუფუჭდა. ისა, სოფლის ცენტრში დგანან რა, სოფლის თავში. კახელები და ერთი ამბობს ბიჭი. ისაო, ბიჭებო, ხვალ არაფერი დაგეგმოთ, ჩემთან ხართ ყველანიო. რა ხდება რო და რა და мама ჩემის გახსენების 10 წლის თავია. ეგ რა გაგვახსენე მაგის დედა? წლის დაგვავიწყდა. ხო, კარგი, წლის დაგვავიწყდა. დაგდი კახური. ერთი კიდე. ესე იგი, ეს არის კოლმეურნეობის დრო არის და კოლექტივის თავმჯდომარე ახლა რაღაცა ის და პარდავლებს და აწონებს ხალხს თავს. ხალხო, რაციონალიზატორული წინადადება მაქვს. აბა ჰე, ერთი ამრევიზის. აბა მიდი თავმჯდომარე. აიო, ძროხებიო რო თივასო რო ჭამენო და ნაკლებს რო იწოლებიანო არა? მეო, მოვიფიქრეო რომ წვანი აჩკები უნდა გავუკეთოთო და ნედლი ბალახი ეგონებათო და მეც მაიწველებიანო და აუ ტაში და თან გადაობე და შენა ბიჭო თავმჯდომარე მომისმინე ახლა ეგ წვანი აჩკი შენ არ გაიგეთო ეს ჩემი ისა პიტრი არ გეგონოს და არ მამკბიჩო მამკბიჩო გაიგე